ვინც ხშირად მიყურებს და აკვირდება ჩემს გადაცემებს, ალბათ მიხვდებით და დაინახავთ, რომ ყოველ გადაცემაში თმის ვარცხნილობა სხვადასხვანაირი მაქვს, რის შედეგადაც ძალიან დიდი პრობლემები დამეწყოთ მასზე და ამიტომ დღეს ვეწვიელებლანს, სადაც არაჩვეულებრივი პრეპარატი აქვთ იმისთვის, რომ ჩემი თმა აღდგეს და აღარ იყოს ესეთი პრობლემატიური, თმის ცვენა შემიჩერდეს და ამაში დამეხმარა ჩემი მეგობარი ნათია დუმბაძე, იგივე დუმბო, ყველა იცნოთ, ძალიან კარგად და ნათი, მოდი ჩვენს მოყურებელს უთხრათ, საიდან დაგეწყო შენ ასეთი პრობლემა, მე შენ მოგმართე, შენგან გავიგე ამ პროდუქციის შესახებ და შენზე ვნახე თავად ასეთი არაჩვეულებრივი შედეგი. ესე იგი, თმის ცვენა დამეწყო დაახლოებით ერთი წლის წინ, ვიღებდი მონაწილეობას ერთ-ერთ ცნობილ პროექტში, სადაც ჩემს თმას უწევდა ყოველდღიურად სხვადასხვა ანუ პარიკების მორგება და აქედან გამომდინარე ნელ-ნელა დამეწყო პრობლემები. შევიძინე შამპუნი ბიოქსინის, რომელსაც დღემდე ხმარობ და სადაც მივდივარ ყველგან მიმაქვს, რომ დავშოთ სხვაგან, ანუ საზღვარგარეთ რომ მივდივარ იქ იქაც მიმაქვს ყველგან. აგრეთვე ძალიან კარგია ბიოქსინის ამპულები, რომელიც შევიძინე. ამომივიდა ის თმა, რომელიც აღარ მქონდა. დაახლოებით სამ თვეში უკვე ნელ-ნელა იზრდება კარგად. ბიოქსინი შემუშავებულია სპეციალურად მათთვის, რომლებიც უჩივიან თმის ცვენას, ან სურთ დაიცვან და გააძლიერონ თავიანთი თმის ჯანმრთელობა და სტრუქტურა. სპეციფიკური ინგრედიენტი ბიოკომპლექს B11 საშუალებას აძლევს ბიოქსინს ნაზად გაწმინდოს თმა და თავისკანი, აგრეთვე უზრუნველყოს თმის ცვენის შეჩერება, გააძლიეროს თმის სტრუქტურა და გაზარდოს მისი მოცულობა. ბრენდი ბიოქსინი არის მცენარეული ფორმულა, რომელიც შეიცავს ბიოკომპლექს B11, ეს არის მინერალებითა და ვიტამინებით გაჯერებული ფორმულა. ნათიას შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ზოგადად შამპუნების რამოდენიმე სერია, გვაქვს მამაკაცების სერია, ქალბატონების სერია, გვაქვს აგრეთვე, როდესაც არის უფრო ძლიერი თმის ცვენა, ბიოქსინი ფორტე, სპრეის და შამპუნის სახით და გვაქვს შრატი. რადგან ნათიას ჰქონდა რთული პრობლემა, ესე ვთქვათ, მას არ ჰქონდა რაღაც მონაკვეთზე, ამ მონაკვეთზე სრულად თმა. განახე ნათი. ფეშენ თაიმისთვის გარისკე და განახე ის პატარა თმა, რომელიც ამოგივიდა. ბიოქსინისის გავაკეთებ ამას მხოლოდ. აი ესე იგი, აი ეს ჩემი პატარა სასაცილო თმა, რომელიც არ მქონდა, წარმოიდგინეთ რამდენი ღერია. აი ეს ამდენი ღერი არ მქონდა და ახლა ამომივიდა და მაქვს ჯერჯერობით პატარა ჩალკასავით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ არ თუ არ შევწყვეტ მოხმარებას, ნამდვილად მალე გაიზრდება. გავზრდით ერთად ბიოქსინთან ერთად თმას. და მე მგონი ბევრი ესეთი პატარა ჩალკები წამოგივად. ეფექტურობის განსაზღვრელი ტესტებით დამტკიცებულია, რომ ბიოქსინი ხანგრძლივი და რეგულარული გამოყენებისას იცავს თმას ცვენისგან, ხელს უწყობს თმის ზრდას, ამაგრებს და აჯანსაღებს სუსტი თმის ძირებს, უზრუნველყოფს მისი მოცულობის და ბზინვარების ზრდას, აშორებს ქერტლს და იცავს თავისკანს მისი ხელახანი წარმოქმნისგან. არის ასეთი, ესე ვთქვათ, უფრო გლობალური პრობლემა, აქ რა თქმა უნდა მხოლოდ შამპუნებით ვერ დავეხმარებით, ამიტომ გვჭირდება შრატების გამოყენება. შრატები არის ამპულების სახით, 24 ამპულა არის და როგორ უნდა გამოიყენოს მომხმარებელმა. ანუ აუცილებლად ტენიან თმაზე, ალბათ. ნათია, იცი ხო უკვე? ახო, ძალიან კომფორტულია, მოყვება თავისი საცობით, იმიტომ რომ გახსნის შემდეგ შეიძლება არ იყოს არე ძალიან დიდი და ორჯერ იყოს მომხმარებელს, ამიტომ მოყვება სპეციალური. მხოლოდ და მხოლოდ პრობლემატური ადგილი, სადაც არის და სადაც გაცვენილი არის თმა, იქ უნდა მოიხმარონ ეს ამპულა, როგორც მივხვდი. აუცილებლად მხოლოდ პრობლემატურ ადგილებზე. უნდა შეიზილონ და დაიტოვონ მინიმუმ 8 საათი. განახოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ზუსტად იცოდნენ თუ როგორი არის ბატონებისთვის ეს ბიოქსინი. და თქვენ კონკრეტულად გიჭირავთ ახლა ძალიან კარგი შამპუნი ორი ერთში, მოგეხსენებათ როგორც თქვენ აღნიშნეთ და ნათიას შემთხვევაში ხშირად ვივარცხნით მებს, სხვადასხვა ქიმიური ვიღებავთ და ასე შემდეგ, ამიტომ ორი ერთში არის ზუსტად ამ პრობლემისთვის. ვიცი, მამაკაცებისთვისაც არის ხაზი განკუთვნილი. მამაკაცების ხაზი, აქ გვაქვს შამპუნი მშრალი და ნორმალური თმისთვის. ესეც ცვენა საწინააღმდეგო არის და ამოყავს ახალი ჯანსაღი თმა. But it came back with the story to say Jumping up and down the floor My hand is an anime
აღსანიშნავია ვიტამინოთერაპია, მეზოთერაპია და ასევე ყურადღება მინდა შევაჩერო ბიოქსინზე. ეს არის მცენარეული შემადგენლობის მქონე შამპუნები, რომელიც განკუთვნილია არა მარტო მათთვის, ვისაც თმის ცვენა აწუხებს, არამედ ადამიანებისთვის, რომლებსაც უბრალოდ სურთ ჯანსაღი თმის შენარჩუნება. ბიოქსიდის გამოყენების შედეგად ფაქტობრივად წყდება თმის ცვენა და თმის ზრდა ხდება ბევრად უფრო ინტენსიური. დიდი ხანია უკვე ბიოქსინის სახე ხარ. თავად ვიცი, რომ მომხმარებელიც ხარ ბიოქსინის. Ну, რა თქმა უნდა, თავისთავად ჩვენ სექტემბრის თვიდან თანამშრომლობთ. Да, ერთადერთი რაც შეიძლება აღვნიშნო, რომ ზოგადად შეიძლება, ანუ როგორც ასე ვთქვათ, ვიზუალურად გარეგნობით თუ ასე შემდეგ, ანუ არ ვიცი, რის მიხედვით ხდება ხოლმე შერჩევა, მაგრამ შესაძლებელია, რომ ხშირ შემთხვევაში მიიღო სხვადასხვა კომპანიებისგან შემოთავაზება და ანუ იძულებული იყო, რომ რაღაც კომპანიაზე დადებითად ისაუბრო, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა ორმაგად ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგ ადამიანებთან მიწევს, იძულებული არ ხარო დადებითად თად ილაპარაკო, რადგან დადებითად ხარ მთლიანად განწყობილი და ის ხარისხში და აბსოლუტურად დობა გამოვუცხადე თავიდან ბოლომდე და ნამდვილად შემიძლია რომ პასუხისგებელი ვიყო მის ასე ვთქვათ ხარისხში.